უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმაბღაზეთის მიტროპოლიტმა ილია მეორემ ქართველ ემიგრანტებს უმასპინძლა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. ღონისძიება ორგანიზაცია დიასპორის სახლის ინიციატივით ჩატარდა და მონაწილეობდნენ ქართველი ემიგრანტები ამერიკის შეერთებული შტატებიდან, კანადიდან, გერმანიიდან, იტალიიდან, საბერძნეთიდან და ევროპის სხვა ქვეყნებიდან. შეხვედრას გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია ესწრებოდა. საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელმა სტუმრები დალოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატებები უსურვა. თავის მხრივ ქართველმა ემიგრანტებმა საქართველოს ეკლესიის მეთაურს საზღვარგარეთ არსებული ქართული ცენტრების საქმიანობა გააცნეს და გულთბილი მიღებისთვის მადლობა გადაუხადეს. ღონისძიების დასასრულს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა დიასპორის სახლსა და ქართველ ემიგრანტებს საჩუქრად წიგნი ნათელი ქრისტესი საქართველო და სანთლები გადასცა. ასევე თავისი საგალობელი ავე მარია მოასმენინა. მახსენდება ერთი შემთხვევა. გერმანიაში ვიყავით და ჯგუფი მოვიდა სტუდენტების, ქართველი სტუდენტების. ერთმა გოგომ მითხრა, არ მავიწყდება სიტყვები. უწმინდესო, ისე მიყვარხარო, როგორც საქართველო. სამშობლო ტკბილია. დედასავით ტკბილია. თქვენ ერთი უნდა იცოდეთ, რომ სამშობლო გელოდება თქვენ. მერთმა დაგლოსოთ საქართველოსთან ერთად. ბედნიერი იყავით. ორსავე სოფელში. შეხვედრა თქვენ ხედავდით თუ რაოდენ ემოციური და სასიხარულო იყო ჩვენი ქვეყნის შვილებისათვის, რომლებიც უცხოეთში იმყოფებიან და ნამდვილად დასაფასებელი არის ამ ადამიანების შრომა, რომელსაც ისინი ეწევიან უცხოეთში იმისათვის, რომ შეინარჩუნოთ თვითყოფადობა, შვილებს გადასცენ, რომ არიან ქართველები, არიან საქართველოს შვილები და რაც თავარია, რომ ეს მათი ურთიერთობა არ დასრულდეს იმ პირველი თაობით, რომლებიც წავიდნენ აქედან, არამედ გადაეცეს მას შთამომავლობასაც. უკვე მეოთხე წელია საქართველოში ჩვენი ორგანიზაცია ატარებს წარმატებული ემიგრანტების დაჯილდოებას, ანუ ყოველწლიურად 15-20 ადამიანი ჯილდოვდება ჩვენი ორგანიზაციის სახით და კვირეულში ყოველთვის გვაქვს პატივი ჩვენ ნომინანტებთან ერთად შევხვდეთ უწმინდეს და დღეს ქონდა ულამაზესი და ამაღელვებელი დღე. წელს ჯილდოვდება 18 ადამიანი და 18-ვე იმყოფებოდა შეხვედრაზე უწმინდესთან. უთბილესი შეხვედრა გქონდა. ისეთი გზნობა მაქვს, რომ მე ის რაც შევძელი ცხოვრებაში, იმაზე მილიონჯერ მეტ შევძლებ, იმიტომ რომ დამულოცა, იმიტომ რომ პატრიარქი ყოველთვის ჩვენთან არის. მადლობა უფალს დღევანდელი დღისთვის და ყველა ჩვენ ორგანიზატორებს და საერთოდ ყველას, ვინც აქ არის, რომ ესეთი ლამაზი დღე გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ პატრიარქი არის ჩემი ვაჟის ნათლია, პირველად ვნახე, ძალიან ამაღლებული გრძნობა მაქვს, დაგვამშვიდა, დაგვოქცა, დაგვაწყნარა, განსაკუთრებული გრძნობა, სიტყვით ვერ გადმოცემ ამ სიხარულს, რაც დღეს განვიცადე. დღევანდელი შეხვედრა უწმინდეს და უნიტარესთან იყო არაჩვეულებრივი. დღეს ეხლა ამ წამში და არ მჯერა რომ ეს მართლა რეალობაა. მე მინდა მათ დიდი მადლობა მოუხადო, ჯანმრთელობა უსურვო და ღმერთს შევთხოვ, რომ დიდ ხანს იცოცხლოს. საქართველოში ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო. ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა მთელი ქვეყნის მასშტაბით გახსნილ 23 საგამოცდო ცენტრში მიმდინარეობდა. აბიტურიენტების რეგისტრაცია დილის 8 საათზე, 1 საათის შემდეგ კი უშუალოდ საგამოცდო პროცესი დაიწყო. როგორც აბიტურიენტები გამოცდაზე შესვლამდე ამბობდნენ, ისინი მომზადების შესაბამის შედეგს ელიან და ამ დღისთვის მთელი წელი ემზადებოდნენ. პირველი დღე არის პირველი გამოცდა და ბუნებრივია ნერვიულობა, თვითონ შიგნით სიტუაციის მეშინია, როგორი სიტუაცია დაგვხვდება მდგომარეობა. ვაბარებ ილიას სამართალზე და რა ვიცი,
საკმაოდ აღელვებული ვარ, ძალიან ნერვიულობ და იმედია ის შედეგები იქნება და ის საკითხები მომივა, რაც ყველაზე მეტად კარგად ვიცი და რა ვიცი, ვარ მომზადებული. ვაბარებ, ანუ დიზაინის აკადემიაში. ნერვიულობ, როგორც ყოველთვის, ყველა ნერვიულობს, ასევე მეც. რა ვიცი, ყველა აბიტურიენტს უსურვებ წარმატებას. გაჭირვებით არ გამიჭირდება და ჩემ თავში დარწმუნებული რომ ამას ჩავაბარებ და დავძლევ ამ იმას, ბარიერს. ძალიან კარგად ვარ მზად, მგონია რომ ჩავაბარებ, სამედიცინოზე ვაბარებ და მინდა რომ კარგი ექიმი ვიყო. დაინტერესებული ვარ ჟურნალისტიკით და სურვილი მქონდა ჩამემარებინა, ვემზადებოდი მეტნაკლებად, რამდენადაც უნივერსიტეტთან ერთად შეიძლებოდა. დიდი იმედი მაქვს რომ გამოცდას წარმატებით ჩავაბარებ. ტრადიციულად აპლიკანტებს რეგისტრაციისათვის 1 საათი მიეცათ. საგამოცდო პროცესი კი 3 საათსა და 45 წუთს გაგრძელდა. თბილისის 103 საჯარო სკოლაში განთავსებულ საგამოცდო ცენტრში პროცესს შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი და განათლების მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის მოადგილე ადგილზე გაეცნენ. სოფიო გორგოძისა და ირინა აბულაძის განცხადებით პროცესმა მშვიდად ჩაიარა და 1 ივლისს ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდაზე აპლიკანტთა 92%-მდე გამოცხადდა. აღსანიშნავია, რომ წელს ერთიანი ეროვნული გამოცდები გარკვეული სიახლეებით ტარდება. საგამოცდო პროცესი დაიწყო, უკვე 9 საათი როგორც კი შესრულდა გამოცდა დაიწყო. საბედნიეროდ ამ ცენტრში 103 სკოლაში ვიმყოფებით, ახლა არ აყვავს დაგვიანებული აბიტურიენტები. წელს სიახლეები შეეხო 4 საგნობრივ ტესტს, მცირე ცვლილებები არის ფორმატში და ეს ცვლილებები მოცემულია ცნობარში აბიტურიენტებისთვის 2019. გარდა ამისა, როგორც აქამდე ვაცხადებდით, გრანტის გაცემის წესში შევიდა ცვლილება, თუ აბიტურიენტი 2-ზე მეტ არჩევით საგანს ირჩევს ერთ-ერთში წარუმატებლობის შემთხვევაში, ან თუნდაც იმ შემთხვევაში, თუ ის ვერ გამოცხადება ერთ-ერთ არჩევით გამოცდაზე, ის არ კარგავს გრანტის მიღების შანსს. ეს არის წელს სიახლე. 2019 წლის გამოცდები დაიწყო. გამოცდები მიმდინარეობს 23 საგამოცდო ცენტრში. გამოცდების პირველი სესია 9 საათზე დაიწყო ყველა საგამოცდო ცენტრში. ცხადია, არის ერთეული შემთხვევები, სადაც შესაძლოა აბიტურიენტმა დააგვიანა ან შეეშალა საგამოცდო ცენტრი. და ყველას კიდევ ერთხელ მოუწოდებ, გადაამოწმონ საგამოცდო ბარათები, აუცილებლად იქონიონ თან პირადობის მოწმობა და დროულად გამოცხადდნენ საგამოცდო ცენტრებში ზუსტად იმ დროს, როდესაც არის მითითებული საგამოცდო ბარათზე. საგამოცდო ცენტრი დაემატა ბათუმსა და ხულოში, ასე რომ ყველაფერი მობილიზებულია, ყველაფერი გაკეთებულია იმისთვის, რომ მოსწავლეებმა თავი კომფორტულად იგრძნონ და მაქსიმალურად გამოავლინონ საკუთარი შესაძლებლობები. ერთიან ეროვნულ გამოცდებზე წელს 41,000-მდე აბიტურიენტი დარეგისტრირდა. ყველა ცენტრი აღჭურვილია გაგრილების სისტემითა და საჭირო ინფრასტრუქტურით. საგამოცდო ცენტრების მიმდებარე ტერიტორიაზე მობილიზებულია სასწრაფო დახმარების მანქანები, სამაშველო სამსახური და საპატრულო პოლიცია. ერთიანი ეროვნული გამოცდები წელს 23 ივლისს ფიზიკის გამოცდით დასრულდება. შედეგების გამოქვეყნება კი 1 აგვისტოდან დაიწყება. ჯეიმს მეთიუ ბარის ნაწარმოები პიტერ პენი ქართულ სცენაზე კიდევ ერთხელ გაცოცხლდება. ამჯერად აკაკი ხორავას სახელობის მსახიობთა სახლის სცენაზე თეატრალური სტუდია კამერტონის აღსაზრდელების მონაწილეობით. 6-თვიანი მუშაობის შემდეგ მუსიკალური სპექტაკლის პრემიერა, რომელიც ბროდვეის სცენაზე დადგმული მიუზიკლის ქართულ ვერსიას წარმოადგენს, 2 ივლისს 19 საათზე გაიმართება. დაახლოებით უკვე 11 წელია სტუდია არსებობს, სულხან-ციცაძის მე-16 ხელოვნების სკოლის ბაზაზე არის თეატრალურ საესტრადო განყოფილება და ამ წლების განმავლობაში არაერთი მიუზიკლი გავაკეთეთ ქართველი მსმენელისთვის. ძირითადად მიუზიკლში მონაწილეობას იღებს ხოლმე სტუდიის აღსაზრდელები, მათი ასაკი არის 4 წლიდან 16 წლამდე. დაახლოებით 5 წლის წინ პრემიერა იყო საქართველოში, ასე ვთქვათ, პიტერ პენი მიუზიკლის პირველად შესრულდა ქართულ ენაზე და წელს უკვე გადავწყვიტეთ სხვა თაობის ბავშვებთან ერთად გაგვეკეთებინა, აღდგენა გაგვეკეთებინა სპექტაკლის და ცოტა სახეცვლილება მივეცით სპექტაკლს და სხვანაირად გავაცოცხლეთ კიდევ უფრო საინტერესო არის წლევანდელი ვერსია. გენერალური რეპეტიციის დაწყებამდე სტუდიის აღსაზრდელები მეტყველების სავარჯიშოებს ასრულებენ. პედაგოგი თამარ ჟორდანია წარმოდგენაში თავადაც მონაწილეობს. როგორც მსახიობი აღნიშნავს, სპექტაკლში ბავშვებთან ერთად მონაწილეობა ერთდროულად რთულიცაა და საინტერესოც. ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ მე ბავშვებთან ერთად თამაშობ ერთ-ერთი გმირის როლს. ანუ ეს არის ჩვენი პატარა ვენდის დედა.
და პატარა ბიჭუნების დედა. ყოველთვის ვცდილობ, რომ ვიყო ბავშვით უშუალო და მე მგონი ეს ცოტა რთულია დიდი ადამიანისთვის, მაგრამ მგონი რომ გამოგვივა. ყველანი ძალიან კარგები არიან და მე იმედი მაქვს, კიდევ უფრო უკეთესები იქნებიან ხვალ, როდესაც პრემიერა შედგება. აღსანიშნავია, რომ ყოველთვის საყვარელი პიტერ პენის როლს ნინი აროშიძე ასრულებს. პატარა მსახიობის თქმით, მისთვის წარმოდგენაში მონაწილეობა დიდი გამოწვევა იყო, რადგან ბიჭის როლის შესრულება პირველად მოუწია. საინტერესო იყო წარმოდგენაზე მუშაობა სტუდიის სხვა აღსაზრდელებისთვისაც. მათთვის პიტერ პენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პერსონაჟია. მიუხედავად იმისა, რომ ბევრ მიუზიკლში მაქვს უკვე ნათამაშები, პირველი როლი არის ჩემთვის ბიჭის როლი. ოდნავ ღელა, მაგრამ ვიმედოვნებ, რომ კარგი გამოვა და ყველა ბავშვი ვცდილობთ, რომ საუკეთესო მიუზიკლი გამოვიდეს. მე ვთამაშობ პიტერ პენში ვენდის როლს. მე ძალიან მომწონს ეს მიუზიკლი და რეპეტიციები ძალიან საინტერესო იყო. ძალიან ბევრი შრომა ჩავდეთ ამაში და არ გვინდა რომ ცუდი გამოვიდეს ეს სპექტაკლი და ჩემი აზრით ძალიან კარგი გამოვა სპექტაკლი და ყველას მოეწონება, რადგან მთელი სული და გული ჩავდეთ ამ სპექტაკლში, რომ გამოსულიყო ყველაზე კაი და საუკეთესო. პიტერ პენის პრემიერის შემდეგ სტუდია კამერტონსა და აკაკი ხორავას სახელობის მსახიობთა სახლ შორის ხელშეკრულების გაფორმება იგეგმება და შესაძლოა წარმოდგენა მალე თეატრის ძირითად რეპერტუარშიც ვიხილოთ. ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლეს სასწავლებლებში აბიტურიენტთა მისაღები გამოცდები დაიწყო. როგორც ორგანიზაცია American Education-ი იუწყება, წინა წლებთან შედარებით წელს სასულიერო სასწავლებლებში ჩაბარების მსურველთა რიცხვი მნიშვნელოვნადაა გაზრდილი. გაორმაგდა უცხოელ სტუდენტთა რაოდენობაც. აღნიშნულ ინფორმაციას გამოცემა Christian Post-ი ავრცელებს. როგორც სტატიაში ვკითხულობთ, უცხოელი აბიტურიენტების მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატების სასულიერო სასწავლებლებისადმი ესოდენ დიდი ინტერესი იმითაა გამოწვეული, რომ ეს დაწესებულებები სწავლების მაღალ სტანდარტთან ერთად ეთიკურ მორალურ ნორმებს და სულიერ ღირებულებებს ეფუძნება. აღსანიშნავია, რომ ქვეყანაში მოქმედი კერძო სკოლების 1/3 სასულიეროა. ეს სასწავლო დაწესებულებები საზოგადოებაში საკმაოდ დიდი პოპულარობით სარგებლობენ. კითხვაზე თუ რატომ აირჩიეს უცხოელმა სტუდენტებმა მაინც და მაინც სასულიერო სასწავლებლები, ისინი პასუხობენ, რომ აქ მეტი დისციპლინაა, ამავდროულად მოსწავლეებსა და პედაგოგებს მეგობრული ურთიერთობა აქვთ და ხშირად ერთმანეთს პრობლემების მოგვარებაშიც ეხმარებიან. აბიტურიენტების თქმით, სასულიერო სასწავლებლებში იგრძნობა ტოლერანტობა ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებული სოციო-კულტურული წრის წარმომადგენლებისადმი. ამიტომ უცხო ქვეყნიდან ჩასულ ახალგაზრდებს ასეთ გარემოში ადაპტირება და ახალი მეგობრების შეძენა ბევრად ადვილად გამოსდით. უნივერსიტეტში სწავლის გასაგრძელებლად ინგლისური ერთ-ერთი ყველაზე საჭირო უცხო ენაა. აღნიშნულ საკითხზე კვლევა დიდი ბრიტანეთის მეცნიერებმა ჩაატარეს. ინფორმაცია CNBC ავრცელებს. მკვლევართა ჯგუფმა მსოფლიოს 23 ქვეყანაში 25,000-ზე მეტი მოზარდი გამოკითხა. შედეგების მიხედვით ჩამონათვალში ინგლისური ენა ლიდერობს. კვლევაში მეორე ადგილი ჩინურმა დაიკავა, მას მოჰყვება ფრანგული და ესპანური. ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოკითხული მოზარდების 73% მიიჩნევს, რომ ინგლისური ესპანურთან ერთად ყველაზე საჭირო ენაა. 28% კი ამბობს, რომ აუცილებელია ბავშვებმა ჩინურიც იცოდნენ. ამერიკელების მსგავსად ბრიტანელებიც მიიჩნევენ, რომ სამივე მათგანი ყველაზე საჭირო უცხო ენაა. ჩინელი რესპონდენტების 84% ფიქრობს, რომ მოზარდებისთვის ყველაზე საჭირო ენა ინგლისურია. ანალოგიური მონაცემებია ევროპაშიც. პოლონელების 91% ინგლისურს პირველ ადგილზე აყენებს.